ეს ინფორმაცია შემოვიდა ის ორ საათზე. ის შედეგადაც ჩაერთო ფანტასტიკური სამუშაოებს 65 მეხანძრე მაშველი ორ სასაზღვრო ერთმანეთთან ერთად. ის შედეგადაც უკვე მეხანძარი ექვემდებარება კონტროლს. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ კერები აღმოაჩინა სპეციალურმა დრონებმა, რომელიც მონიტორებს აკეთებს ტყის მასივში. თუმცა სპეციალისტების თქმით, გუში ნაკრიმა იყო პრინციპში და მიწის საფარი და თითოქმედ ცველია და ამიტომ საკმაო ერთსაჩიც ის რომ აქ ხელოვნურად არის რაღაც მოხდა. ფრანჩის გამოძიება და არის ისეთი ადგილები, სადაც თვითონ ტურისტს არ შეუძლია იქნისვლა, რათუ მაგა. დივერსია რა, დივერსიის ფაქტი საუბრობ, ეხა ერთ-ერთი ვერსია ეს არის, ხო, როგორც მიწის და აი რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი? არის, მაგას გამოძიება და არის.